გერმანიაში მომხდარი სარკინიგზო კატასტროფის ადგილას სამაშველო სამუშაოები დაასრულდა. Პოლიციის განცხადებით გამოძიების საბოლოო შედეგები რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი. Სარკინიგზო კატასტროფა გერმანიაში გუშინ ღამით მოხდა. Ელექტრო და სატვირთო მატარებლების შეჯახების შედეგად 10 ადამიანი დაიღუპა, 53 ადამიანი კი დაშავდა. 18 მათგანი მძიმე მდგომარეობაში იმყოფება. Ადგილობრივი მოსახლეობა კი ვარაუდობს, რომ ნისლის გამო ერთ-ერთი მატარებლის მძღოლმა წითელი ნიშანი ვერ შენიშნა, რამაც მანქანების შეჯახება გამოიწვია. Thank you.